მიმდინარე კვირაში მსოფლიოს არაერთ ქვეყანაში ცენტრალური ბანკების შეხვედრები შედგება და მიიღებენ განახლებულ გადაწყვეტილებებს აი ამ გამის გამოცხადების დროს დადგება. შეერთებულ შტატებში ღირს აღნიშნოთ, რომ 40 წლის მანძილზე ინფლაციამ ზრდის მაქსიმალურ მაჩვენებელს მიაღწია. მიმდინარე კვირას ფედერალური სარეზერვო სამსახური სავარაუდოდ ამ გამოწვევებთან გასამკლავებლად საჭირო ნაბიჯების შესახებ იმსჯელებს. Გარკვეულ მინიშნებებს ან გადაწყვეტილებებს გააკეთებს. Დღეს და ოთხ შაბათს უწყების ხელმძღვანელი ჯერომ პაუელი და მისი კოლეგები წლის ფინალურ შეხვედრებსაც გეგმავენ. გარდა ამისა, მიმდინარე კვირას შეერთებული შტატების წარმომადგენელთა ფასების ინფლაციის მონაცემების გამოქვეყნდება, რომლებიც ამ კვირაში ქვეყნის ეკონომიკური კალენდრის მთავარი მაჩვენებელი იქნება. Ამის გარდა გამოქვეყნდება საცალო გაყიდვების, რითეო გაყიდვების, ინდუსტრიული წარმოებისა და უმშევრობის განაცხადების ახალი მონაცემები. 13 დეკემბრის კვირაში მონეტარული პოლიტიკის შესახებ გადაწყვეტილებებს გაგვაცნობენ დიდი ბრიტანეთის და ევროპის ცენტრალური ბანკიც. Ეს ყველაფერი გახდება ცნობილი კორონავირუსის ახალი შტამის ომიკრონის საფრთხეებიდან გამომდინარე. მოსალოდნელია, რომ ინგლისის ცენტრალურმა ბანკმა განაკვეთების ზრდა თებერვლამდე მაინც გააგრძელოს. Paralelurat ომიკრონმა ევროზონის ეკონომიკის შესახებ პროგნოზები კიდევ უფრო მეტად ბუნდოვანი გახადა. მინდა გითხრათ, მონეტარული პოლიტიკის განაკვეთის შესახებ მონაცემებს იაპონიის ცენტრალური ბანკიც განაახლებს, რომელიც ორდღიანი შეხვედრების შემდეგ პარასკევს კი კვირის ბოლოს გამოაცხადებს გადაწყვეტილებას. ხო, მიმდინარე კვირას თურქეთის ცენტრალურ ბანკში შეიკრიბებიან ალახმა უშველოს ჩვენს სამხრეთელ მეზობელს და შეეწიოს და საზოგადოებას აცნობენ გადაწყვეტილებას იმის შესახებ, შეამცირებენ თუ არა საპროცენტო განაკვეთებს, როგორც ამას თურქეთის პრეზიდენტი რეჯეპ ტაიპ ერდოღანი თხოვს. ძალიან ძიმედ დაიწყო ეს კვირა თურქულმა ლირამ. ფუშინ 14 ნახევარზე 15-საც მიაღწია ვაჭრობა $1-დან მიმართებაში. მე მაინც შეგახსენებთ, რომ სულ რაღაც წლის დასაწყისში 1 ლირას ფასი 7.3-დან 7.1-მდე მერყეობდა დოლართან მიმართების. თითქმის ორჯერ არის გაუფასურებული ამ კვირისთვის და წლის ბოლოსთვის თურქული ლირა. ვნახოთ რა იქნება. ბოლო 10 დღეა გუშინდელის ჩათვლით ვარშავები უკვე მე-4 ჯერ მოახდინა თურქეთის ცენტრალურმა ბანკმა მასიური ინტერვენციები, მაგრამ უშედეგოდ. შესაძლოა ინვესტორები სხვა ცენტრალური ბანკების მხრიდანაც, ანუ მსოფლიოს სხვა ცენტრალური ბანკების გადაწყვეტილებებსაც ელიან, ცხადია უფრო გამკაცრებისკენ და ესეც უბიძგებს დამატებით ლირას გაუფასურებისკენ. ვნახოთ. გარდა ამისა, მიმდინარე კვირას ასევე შვეიცარიის, რუსეთის, უნგრეთის ცენტრალური ბანკებიც შეიკრიბებიან. მოკლედ, მონეტარისტების კვირაა. ჩვენმა სებმა ყველას დაასწრო 10 ნახევარზე გააკეთა სწორება გასულ კვირას და თებერვლამდე ეს განაკვეთი შენარჩუნდება. მე ვნახოთ. ისე რუსეთშიც და ამერიკაშიც, გარდა იმისა, რომ ძალიან ბევრს საუბრობენ უკრაინის თემაზე, ადგილი აქვს საკმაოდ სერიოზულ ინფლაციურ შემოტევებს. როგორც შესავალში გითხარით, ამერიკაში სამომხმარებლო ფასების ზრდა თითქმის 7%-იანია, რაც პრეზიდენტ რეიგანის შემდეგ არ ახსოვს ეს ზრდა ლამი 7%-იანი ეკონომიკას ფასებისა. რაც შეეხება სხვა მონაცემებს, მოსალოდნელია სამხრეთ კორეა, იაპონიის სავაჭრო ბალანსის და ნოემბრის ექსპორტ-იმპორტის მაჩვენებლების გამოქვეყნება. ოპიკის ნავთობის ბაზარზე ყოველთვიური ანგარიშიც დაიდება. მნიშვნელოვანი ამბავია, რომელიც როგორც წესი მსოფლიო ბაზარზე არსებულ ტენდენციებს და მომავალი წლის პროგნოზებსაც მოიცავს. ხო, საქართველოში მიმდინარე კვირაში არაერთი მნიშვნელოვანი ეკონომიკური მაჩვენებლის გამოქვეყნებას უნდა ველოდოთ. უშინ დაიდო საგარეო ვაჭრობის ექსპრეს მონაცემები. ეს არის 2021 წლის ნოემბრის მდგომარეობით, რომლის მიხედვითაც გასული თვის განმავლობაში საქართველოდან უცხოეთში $430 მილიონი ღირებულების საქონელია გასული. მატება 43%-იანია, $129 მილიონში არის ეს ყველაფერი გამოხატული. მთლიანობაში მიმდინარე წლის 11 თვეში ქართული ექსპორტის მოცულობა $3.92 მილიარდი იყო. $820 მილიონი იყო ბოდიშვიხტი, რაც წლიურად თითქმის 27%-ით არის გაზრდილი. ექსპორტთან ერთად მაღალი ტემპებით იზრდება იმპორტი. ნოემბერში პანდემიის დაწყებიდან პირველად ერთი თვის იმპორტმა $1 მილიარდს გადააჭარბა. ცხადია, ეს წინა საახალწლო პერიოდს უკავშირდება.
და ნოემბერში წინა წელთან შედარებით იმპორტი 293 მილიონი ვებერთელა 40%-იანი ზრდა იყო. Ამ მთლიანობაში 11 თვეში უცხოეთიდან 9 მილიარდი დოლარის საქონელი გვაქვს შეძენილი მთელ ქვეყანას, რაც თითქმის 24% მეტია პანდემიის პირველ 2020 წელთან შედარებით. Ხო, საქართველოს საგარეო ვაჭრობის დეტალური მონაცემები გამოქვეყნდება მიმდინარე წლის 20 დეკემბერს, რის შემდეგაც გაირკვევა უშუალოდ რომელი დასახელების პროდუქტების იმპორტი და ექსპორტი გაიზარდა ნოემბრის განმავლობაში. Ხო, ასევე დღეს ველით ადგილობრივი ტურიზმის სტატისტიკასაც საუბარია მესამე კვარტალზე და 15 დეკემბერს უკვე საარსებო მინიმუმი დაიდება 16-ში. ა 16-ში უკვე ველი დაქირავებული დასახლებულთა საშუალო თვიურ ნომინალურ ხელფასს და 17 დეკემბერს უკვე ენერგო რესურსების მოხმარების გამოკვლევის შედეგები და სტატისტიკური პუბლიკაცია. ენერგეტიკული ბალანსი 2020 ორთავე ენაზე იქნება, ეს ქართულად და ინგლისურადაც. Და ენერგეტიკოსების მოსაზრებები იმ ჯერჯერობით არარსებული ენერგოხედვის ფონზე საინტერესო იქნება. მშრალ სტატისტიკას შევაჯერებ, თუმცა ეკონომიკის მინისტრის მოადგილის გუშინდელ განცხადებას თუ დავეხმობთ, რომელიც BMG-ზე ამოვიკითხე, წლის ბოლომდე ეს ხედვაც დაიდება ენერგეტიკასთან დაკავშირებით. Გუშინ საქართველოს მთავრობა შეიკრიბა, თორშტები მედიასთან მხოლოდ ვიცე-პრემიერი დავით ალკალიანი ამოჩნდა, თუმცა მთავრობის თემაზე 11 საკითხი იყო ანხილული, აქედან საჯარო 10 საკითხი გახდა და ერთი საიდუმლო საკითხი იყო, საიდუმლო გრიფით, რომელიც დარჩა საიდუმლოდ და რაც შეეხება საჯარო საკითხებს, სახელმწიფო პროგრამის საწარმოო საქართველოში ფარგლებში, თბილისში ხორცის პროდუქტების ახალი საწარმოო მოქმედება, სადაც 300-მდე ადამიანი საქმდება, ამ მიზნით საქართველოს მთავრობის გადაწყვეტილებით სახელმწიფო პროგრამის ფარგლებში ნიკორა, კომპანია ნიკორა სიმბოლურ ფასად ერთგვარად საკუთრებაში გადაეცემა თბილისში მდებარე მიწის ნაკვეთი და მასზე მდებარე შენობა ნაგებობები და ხორცის გადამამუშავებელი ახალი საწარმო აღჭურვილი იქნება სუპერ თანამედროვე სტანდარტების უახლესი დანადგარებით და მის მშენებლობა აღჭურვაში 15 მილიონი ლარის ინვესტიცია განხორციელდება. ამასთანავე ჩაის პლანტაციების რეაბილიტირების სახელმწიფო პროგრამის ფარგლებში იმერეთში, ტყიბულის მუნიციპალიტეტის სოფელ სოჩხეთში 37 ჰექტარი ჩაის პლანტაციის რეაბილიტაცია ხორციელდება და სამუშაოების ჯამური ღირებულება იქ თითქმის 135000 ადგენს ლარში, საიდანაც სახელმწიფო პროგრამის თანადაფინანსება 93139 ლარია, ხოლო 41000 ლარამდე ეს კომპანია გრინჰილის თანამონაწილეობა. სახელმწიფო პროგრამის ფარგლებში 14.5 ჰექტარი ჩაის პლანტაციების რეაბილიტაცია განხორციელდება ასევე იმერეთში, საუბარია ხონის მუნიციპალიტეტში, სოფელ დედალაურში. მოკითხვა ხონელებს, სამუშაოების ჯამური ღირებულება შეადგენს 52000 ლარს, აქედან სახელმწიფო თანადაფინანსება 36250 ლარია, ხოლო 16000 ლარამდე კომპანია ერთობის, რომელიც არის ამ პროგრამის ბენეფიციარი, BMG გააგრძელებს კომპანიებთან ინფორმაციების შეჯერებას, რათა გადასახადის გადამხდელებს ჰქონდეთ მეტი ინფორმაცია მათი თანხების საქართველოს მთავრობის მიერ განკარგვის შესახებ. ცოტა უცხოეთში გავირონიოთ. ეს გარონიება, ეს მცირე ქუთაისური დიალექტია ჩვენი ულამაზესი ქუთაისის გასახსნელად. უცხოეთიდან გამოყოფთ ისლანდიის საპენსიო სისტემას, რომელიც სხვადასხვა სოფლიოში ერთ-ერთ საუკეთესო საპენსიო სისტემად არის მიჩნეული და გარკვეული პრობლემები შეექმნათ და თუ იცით რაში მდგომარეობს მათი პრობლემები, ნეტა ჩვენ ბიუჯეტს და საფინანსო სისტემას უსურვებ ზუსტად იგივე პრობლემებს უკუნი უკუნისამდე, ამინ. მოკლედ, ისლანდიის საპენსიო სისტემაში არის დაგროვილი თანხების სიჭარბე და მარტივად, რომ ვთქვათ, არიციან სად წაიღონ ფული და სად ჩადონ, სად დააინვესტირონ. საპენსიო ფონდებში დღეს აკუმულირებულია დაახლოებით 2-ჯერ მეტი ფული, ვიდრე ქვეყნის ეკონომიკაშიაო. ისლანდიის ფინანსთა მინისტრის განცხადებაში ამოვიკითხე ეს ამბავი. მისი სახელია ბიარნი ბენედიქტსონი.
Islandiis finanstam ministri, Lašafutišvilis kolega, saubaria rom Islandiilebis danazogi 6 trilion 400 miliardia, es 50 miliard zagemateba dollarshi. No problema imashia rom Islandiuri kanondevlobit Islandiur sapensio fondebshi utsori holdingebis tsili, anu Islandiur aktivebshi ar unda agemateboda 50%, khoda taroba ekh ganikhilos am shesazlebobas, ro sapensio fondebma shezlon meti განთავსება და შეძენა ფასიანი ქაღალდებისა უცხოეთი საფონდო ბირჟაზე. Მეტად ჩვენ მათი პრობლემები. Კიდევ ერთი ამბავი რაც მაქვს ეხება ამავე მზის ქვეყანას, რომლის ფასიანი ქაღალდებითაც დარწმუნებული ვარ, ყაირათიანი ისლანდიელები დაინტერესდებიან იაპონიამ. მიმდინარე წლის ბოლოს ახალი რეკორდი მოხსნა და ფაქტიურად კოვიდის მართვის მიმართულებით ნულოვან სიკვდილიანობას მიაღწია. Გასულ კვირას იაპონიაში სულ 6 გარდაცვალება ფიქსირდება. Რაც არის ყველაზე დაბალი მაჩვენებელი შარშან ივნისიდან მოყოლებული და ხო კიდევ ერთი მაჩვენებელი თუ აგვისტოში წელს იაპონია აფიქსირებდა დღეში 25000 ინფიცირებულს. ბოლოს ამ კვირაში ინფიცირებულთა დღიური მაჩვენებელი ჩამოვიდა დღეში 200-ზე. Და თუ იცით რა არის ამ ყველაფრის მიზეზი? რა თქმა უნდა, სწორად მივხვდით, არ იცრებიან ეს გათახსირებული იაპონელები და ამიტომაც არ იხოცებიან, არ გვდებიან, არ არის ლეტალობა ესეთი მაღალი და ტრაგიკული. არა და სამთვეში მასობრივმა ვაქცინაციამ დადო სწორედ ის შედეგი, რაზეც ახლა გიყვებით და არაფერმა სხვა. Დღეს ჩვენთან საქართველოში რა ხდება, ამაზე არ აქვს აზრი სიკვდილის ქრონიკების და სტატისტიკის მოყოლას, ისევე როგორც მინდა გითხრათ, რომ რიგები, რომელიც ახლა არის კლინიკაში აცრებზე, ძირითადად არის ისევ იმ ხალხისგან და საზოგადოებისგან შემდგარი, ვინც ბუსტერზე არის მისული. დანარჩენები ძირითადში მაინც არიან გარინდულები და ელიან. და რას ელიან, მე სიმართლე გითხრათ, არ ვიცი. მიუხედავად იმისა, რომ 50 ადამიანი გვეღუპება დღეში, ერთ თუ ბერი გარინდულია და ჩემ დასამწუხაროდ არც ეკლესია იკლავს დიდად თავს მოწოდებებით და არა დაძალებით. დაძალებით არაფერი გვინდა. მათ შორის ალბათ არც სიცოცხლე. მე მეცნიერების მხარეს ვარ და ამიტომაც ესეთი შეიძლება. ზედმეტად ბებერი ვარ, აწირომ შევიცვალო. Კიდევ ერთი ამბავი მაქვს უკრაინიდან. იდეაში უკრაინის ხსენებისას ასოციაცია ამ დროს და სრულად დამსახურებულად არის რუსეთთან შესაძლო საომარ მოქმედებაზე, რომელზეც მთელი მსოფლიოს ქვეყნები დიდ წინააღმდეგობაში არიან და რუსეთს საკმაოდ მძიმე მუქარებს უთვლიან. ამაზე მოგვიანებით, მანამდე კი გეტყვით, რომ ჩემი თემა ეხება ისევ ქართველებს უკრაინაში, უბრალოდ უკრაინის მთავრობაში და ამჯერად პრეზიდენტი ზელენსკი კიდევ ერთი ქართველის გათავისუფლებაზე აკეთებს განცხადებას, თუმცა ეს განცხადება არ ეხება მიხეილ სააკაშვილს და პრეზიდენტი ზელენსკი თავის ტელეგრამ არხზე არსებებს განცხადებას და მიმართავს უკრაინის მინისტრთა კაბინეტს და შინაგან საქმეთა მინისტრს თანამდებობიდან გაათავისუფლოს უკრაინის შინაგან საქმეთა მინისტრის მოადგილე ალექსანდრე გოგილაშვილი. დიახ. გოგილაშვილი სკანდალში და საკმაოდ ხმაურიანში მას შემდეგ გაეხვა, რაც დონბასში განლაგებულ ბლოკპოსტებზე ხმაურიანი კამათი მოუვიდა უკრაინელ პოლიციელებთან. საქმე გაწევ-გამოწევაზეც მიდგა. არა თუ ერთმანეთის მოკითხვაზე უცენზურო სიტყვებით, თუმცა მას შემდეგ, რაც ბლოკპოსტების მეგუშაგე პოლიციელებმა აუხსნეს მინისტრის მოადგილეს, რომ ისინი უბრალოდ იცავენ დადგენილ ინსტრუქციებს და წესებს, გოგილაშვილი საკმაოდ მძიმედ პასუხობს და უკმეხად, რომ ესეთ შემოწმებებზე და პროცედურებზე ის, როგორც მინისტრის მოადგილე, არ უნდა კარგავდეს დროს. მთელი ეს აყალმაყალი დონბასის ბლოკპოსტებზე მოხდა ვიდეოზე. ვერ გაიგო ამ ხალხმა, რომ ყველა ჯიბით ტელევიზიით დაატარებს, ხო და არ დააყოვნა არსენ ავაკოვის შემცვლელის, ანუ ეს გახლავთ უკრაინის მოქმედი შინაგან საქმეთა მინისტრის დენის მონასტირსკის რეაგირება. ამას დაადასტურა, რომ მზად არის თავისი მოადგილე გოგილაშვილი ჩამოაშოროს პოსტს და დისციპლინირებული შემოწმება ჩაატაროს.
იდეაში ეს ყველაფერი მაინც ნაწილია იმ ისტორიისა, რომ უკრაინის შინაგან საქმეთა სამინისტროში აქტიურად მიდის არსენ ავაკოვის ყოფილი შინაგან საქმეთა მინისტრის კადრების გაცხრილვა და ალექსანდრე გოგილაშვილის მინდა გითხრათ ნაწილი მედიისა წერს, რომ მამამბის ნაწილიაო. აი ესე წერენ უკრაინის მედიაში და იდეაში ალბათ ახლოს არის სიმართლესთან, რადგან ჩვენებური გვარის გოგილაშვილი 2018 წლის სექტემბერში მთლად პირდაპირ მინისტრის მოადგილე გახდა შინაგან საქმეთა სამინისტროში და ნარკომანის წინააღმდეგ ბრძოლას კურირებდა. ნაწილი იმასაც წერს, რომ ადგილი ჰქონდა პროვოკაციას გოგილაშვილის მიმართ, რას გაიგებ, მისი მეუღლე ირიცხება ასევე ზელენსკის ადმინისტრაციაშიც, ესეც ამოვიკითხე. თუმცა ეს დამოკიდებულება ქვეშევრდომების მიმართ ვის უკვირსო უკრაინაშიო? ანუ საუბარია მინისტრის მოადგილის დამოკიდებულებაზე ძალოვან სტრუქტურაში ქვეშევრდომების მიმართ. ფაქტია, გოგილაშვილს ამ ეტაპზე შინაგან საქმეთა სამინისტროსა და მთავრობაში შეელევიან და დანარჩენი მერე ვნახოთ. წარმატებები უკრაინას, მათი წარმატება და მშვიდობა ახლა საქართველოს წარმატებაც არის და იმედია არც ერთი და მით უმეტეს არც ჩვენ არ მოყვებით ხურდაში სხვადასხვა მეგა შეთანხმებების ფონზე თუ ფასად, რომელსაც წერტილი წესით გაისანდელ ნატო სამიტზე უნდა დაესვას დე იურეც და დე ფაქტოც.